საქართველოს ოცნების კიდევ ერთი წინასარჩენო შეხვედრა, რომელმაც დაპირისპირების ფონზე ჩაიერა წალენჯიხაში სოფელ ობუჩი მაჟორიტარობის კანდიდატმა გიორგი ნაჭყბიამ მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. მან შეტრებილებს კოალიციის წინასარჩენო პროგრამა გააცნო და არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდა ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე მხარდამჭერმა. შეხვედრის ჩაშლას სცადა მათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს თაღლითები და ქვეყნის მოღალატეები უწოდეს, რასაც შეხლა შემოხლა მოჰყვა. არ ვეჩხუბებით რა არა შენ ატონო ფენომ ამას ამბობ შენ რა ატონო ლანდბარ შეიძლება გასდას რა არის ამას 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 Irgunit kerdan da khayat tut istamaya. Yere qoyma. Yere qoy shenaqla zomet. Imani shlida. Vinz imasan. Khardamjer imas aqobs qvela taghlitebi da qvela sakartolos moghalatebi kha. Mama si. Si uzerde si. Si ojakhru si baqe mangotkhedebi danqet. Si ojakhvem zokhvadena ishashu mara. Si mamish murqvadena. Gadira. Ni khocha. Khardamjer khavandinwe. ეს ყველგან მოხდება და ყველგან იქნება, იყო ერთი გალბატონი, რომელიც მე ჩემის ვარაუდით შეიძლება არც იყო ესე, ჩემის ვარაუდით შეგნებულად იყო დარიგებული, იმიტომ რომ მე გუშინ ვესწრებოდი ალასანიასთან, როდესაც იყო უბრალოდ ივანიშვილის მიერ იყო წარდგენილი დეპუტატობის კანდიდატა ზუგდიდან ალასანია. ამ შეხვედრაზე უბრალოდ იგივე ტიპიური შეკითხვა დაესვა ივანიშვილს. თითქოს და მეგრელებზე, მეგრელები განაცხენებული არიან, თბილისში ცუდად მოიხსენიებენ მეგრელებს და რაღაცა ასეთი მიდგომა იყო ორივე შეკითხვაში დაფიქსირებული. ეს არის მცდარი აზრი. ყოველთი გალბატონი, რომელიც მე ჩემის ვარაუდით შეიძლება არც იყო ესე, ჩემის ვარაუდით შეგნებულად იყო დარიგებული, იმიტომ რომ მე გუშინ ვესწრებოდი ალასანიასთან, როდესაც იყო უბრალოდ ივანიშვილის მიერ იყო წარდგენილი